საღამოში დობისა გმადლობთ რომ გვიყურებთ. ესაა ახალკაცის მატრიცა გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობდა, რომელსაც ხშირად არ გვიჩვენებენ. სულ 20 წლის წინ 9 მაისი დიდ სამამულო ომში გამარჯვების დღე იყო, რომელსაც საბჭოთა კავშირის მოსახლეობა ერთსულოვნად აღნიშნავდა. საბჭოთა კავშირი დაიშალა და ახლა 9 მაისშიც ფაშიზმზე გამარჯვების დღეა. თუმცა სათაური ამ შემთხვევაში მეორე ხარისხოვანია, განსაკუთრებით კი იმ ადამიანებისთვის, ვინც მეოცე საუკუნის უდიდეს ომში უშუალოდ მონაწილეობდა. ერთ-ერთი მათგანი შოთა ბუაძე დღეს მატრიცაში. Საღამოშიდობისა, ბატონო შოთა, ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის და გილოცავთ ომში გამარჯვებას. არ ვიცი, როგორ უნდა დიდ სამამულო ომში გამარჯვებას თუ ფაშიზმზე გამარჯვება, როგორ მოგილოცავთ? მე ნებისმიერ რედაქციის თანახმად. ეს ორივე და იგივეა რა. ფაშიზმზე გამარჯვება იყო, იგი დიდი სამამულო ომში გამარჯვება იყო რა. მაინც თქვენ ახლა დღესაც ესე აღიქოთ, რომ ეს იყო დიდი სამამულო ომი. ნამდვილად, ეს იყო დიდი სამამულო ომი, იმიტომ რომ ჩვენ სამშობლოს ვიცავდით და რა თქმა უნდა სამამულო ომი იყო. ერთი კიდე ესეთი კითხვა მაქვს, როგორ ვთქვა, ცოტა პროვოკაციული. ახლა მიმდინარეობს იმის გარჩევა, 8 მაის უნდა აღინიშნებოდეს თუ 9 მაის. თქვენ როგორ ფიქრობთ? გაქვთ რამე? ეს ვიღაცების მონაგონი ამბავია, რა თქმა უნდა. ომი დამთავრდა 9 მაის. აი ზუსტად 1945 წლის 9 მაისის საღამოს ჩემი მე საზენიტო არტილერიაში ვიყავი და ჩემი ბატარეა მორიგეობდა. სად ვიყავით აი ამ დროს? 9 მაისს. ამ დროს ვიყავით გერმანიაში, აღმოსავლეთ სილეზიაში, ქალაქ ბრესლაუსთან ახლოს არის გლოგაუ ქალაქი. და იქ ვიდექით და რომ ღამის 3 საათზე გადმოსცეს ტელეფონოგრამა, რომ ომი დამთავრდა, გერმანიამ მოაწერა ხელი კაპიტულაციაზე. ნუ ჩვენ სიხარულისაგან, რა თქმა უნდა, ამას ველოდით რამდენი ხანს და პირდაპირ ცეცხლი გავხსენით ყოველგვარი მეტაორის მიწების გარეშე. უფრო სალუტი ალბათ ვიდრე ცეცხლი შეზღუდვის ეს. და ჩვენ ამის უფლება არ ქონდა მეტაორის გარეშე, მაგრამ მეტაურს ეძინა მიწურში და რომ ეს ცეცხლი გავხსენით, გაფიქრებულ გამოვარდა ეს. რა ხდებაო? იმას ეგონა ჩვენ დაგვესხა ვიღაცა თავს. და ჩვენ ვთხარით, რომ ომი დამთავრდა, გადმოსცა იმას, გაუხარდა და რა თქმა უნდა, ისიც შეუერთა ჩვენ სიხაროს და მისი ნებართვით კიდევ გავაგრძელეთ ამ სალიუტის მიცემა. ბატონო, დღეს ვკითხულობდი ომის მონაწილეთა რაღაც მოგონებებს. არის ბევრი წიგნია, ბევრი სტატია ამაზე დაწერილი და ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, რომ ეს იყო ყველაზე ბედნიერი დღე მათ ცხოვრებაში. თქვენც ესე დაგრჩათ 9 მაისი, რომ ამაზე ბედნიერი დღე? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ეს იყო უდიდესი ბედნიერი დღე მთელი ჩვენი ქვეყნისათვის და რამე ჩვენი ქვეყნისათვის, სოფლიოსათვის ეს იყო. ეს იყო კაცობრიობის განთავისუფლება, გადარჩენა ამ ფაშიზმისაგან, ამ ტირანიისაგან და რა თქმა უნდა, ეს უდიდესი დღე იყო. ყველა გახარე, ყველა განიცდი და გახარებულიყავით. რამდენი წლის იყავით ბატონო? მე 42 წელში წავედი ჯარში, ნოემბერში. 17 წლის ვიყავი. საშუალო სკოლა დაამთავრე და ერთი სამი თვე გვავარჯიშენ ფიზიკურ მომზადებაში და შაშხანის სროლა დაშლაწობდა. ნოემბერში გაგვიყვანეს. გაგვიყვანეს, მე ხონიდან ვარ, ხონის საშუალო სკოლა დავამთავრე. და ქალაქ სამტრედიდან, სადგურიდან გაგვიყვანეს. აი ერთი შტრიხი მინდა მოგახსენოთ. აი როგორ ვიყავით ჩვენ მაშინ აღზრდილი. რა დონეზე იყო პატრიოტული აღზრდა მაშინ. და ჩვენ რამოდენიმე ახალგაზრდა ჩვენ ბიჭები ვიყავით. სამი დღეს მოგიხვდა სამტრედიის სადგურში ცდა, იმიტომ რომ ომი დაწყებული იყო, გრაფიკი დარღვეული იყო, რა თქმა უნდა, და მატარებელი არ იყო, რომ წავსულიყავით სოხუმისკენ. და იქ ფიცი დავდევით ჩვენ ამ ბავშვებს, რა თქმა უნდა.
შვიდობით სამტრედია. აწი ვერ გნახავთ. დავიღუპებით, მაგრამ გერმანელები აქ ვერ შემონ. აი გუშინდელ დღესავით მახსოვს. ის თქვენი ორი მეგობარი. ა? თქვენი ორი მეგობარი ვისთან ერთადაც ფიცი დადეთ. მათი ამბავი აი ვინც იყო ერთი ხაჭაპურიძე იყო ჩემი თანაკლასელი. შემდეგ ცნობილი გეოლოგი პროფესორი იყო. კიდე იყო ქირია რა სუჭელიძე იყო არ მახსოვს. დამავის და უკვე და ბევრი წელი გავიდა. ბევრი დრო გავიდა. ეს უკვე თითქმის 70 წელია და ყველას არ ვიცნობდი ახლა ეს ხაჭაპურიძე და მე ერთ კლასში სწავლობდით, ერთად სწავლობდით, იმიტომ კარგად გახსოვთ თორე. კარგად მახსოვს ხო. იმიტომ მახსოვს რომ ეს სულ ერთად ვიყავით. მახსოვს სადგურის პერონზე გავიყვანე. მატარებელი არენახა ჯერ და ზაგორია სატარებელი. აუ უშენ ეს ელმოვალი ეს ორთქმოვალი ეს ამჟა. და შემდეგ ასეთი ცნობილ მეცნიერი გახდა. ბატონშუთა დანაკარგებზე მინდა კითხოთ. ცნობილია რომ სულ გაიწვიეს დაახლოებით 700,000 ადამიანი საქართველოსდან და აქედან 300,000 დაიღუპა. Ну, იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოსში, თქვათ, არ შემოსულა გერმანიის არმია, არ ყოფილა რაღაც მასობრივი დაბომბვა, სულ ორი ბომბი ჩამოვარდა რამდენთან მახსოვს ერთი აქედან სოხუმში. პრაქტიკულად ამ ომში თქვენ საიდან გახსოვთ? Ну, ისტორიიდან. აი, ისტორია. ხო, თავის თავად ამ ომბის უშუალო ნაწილი არ ყოფილა. გამიკიდა. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ეს 300 ადამიანი იყო ახალ სულ ყველა ახალგაზრდები იყვნენ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. სულ ყველა ახალგაზრდები და მაშინ 40 წლამდე პირველად გაიყვანეს 40 წლამდე ხო და შემდეგ ყველ საინტერესო იყო ის ამბავი ახლა 41 წელში 22 ივნისს რომ ომი დაიწყო ეს იყო რაღაც საოცრება ამ ცნობამ რომ ომი დაიწყო მთელი ქვეყანა შეძრა არისო ხო არანაირი წინაპირობა არისო შეიცვალა ყველაფერი მომენტალურად აი მშვიდობიან ცხოვრება თითქოს უცბად შეიცვალა და მოუსვენობა დაეწყო ხალხს ძალიან ფრთხილობდნენ ბევრი მიდიოდა კომისარიატში რომ წაიყვანათ ომში საოცარი რამ იყო ესეთი ერთსულოვნება ხალხი მიდიოდნენ რიგი იდგა სამხედრო კომისარიატში ომში წაიყვანათ ჩვენც კი მე მეცხრე კლასში ვიყავ 41 წელში როცა ომი დაიწყო და ჩვენც ბავშვებმა მივედით სამხედრო კომისარიატში მაგრამ არ წაგვიყვანეთ თქვენ ჯერ პატარა ხართო თუმცა მე ერთი წელში წლის შემდეგ გავიყვანეს ხო ერთი წლის შემდეგ 42 ნოემბერში უკვე გავიყვანეს შეიცვალა ყველაფერი და მე მაგალითად 41 წლის 22 ივნისს ბავშვი ვიყავი და სოფელში ცხენისწყლის ბავშვი ვიყავი და სოფელში ცხენისწყლის ბავშვი ვიყავი და სოფელში ცხენისწყლის ბავშვი დაიწყო გერმანიაზე და უცბად შეცვა ხალხი და ეს ცხოვრებას უსვანე და წავიდა ყველაფერი აი ცხოვრების რიტმი შეიცვალა ყველაფერი გადაერთო ომისათვის მზადებაში ქვეყანა დაიმუხტა, ერთ მუშტად შეიკრა. ყველაფერი კეთდებოდა ფრონტისათვის. ომი დამთავრდა, დაბრუნდით ბატონიშვილთო. მე როგორ გამითარდა თქვენი ცხოვრება? ესეთი წვეტა ქონდათ, ხო, 4 წელი ომში. ომი ბანალური სათქმელია, მაგრამ ომი არის სიკვდილი და საშინელი. კარგი რამე ომში არ ხდება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აი, აი, ჩამოხვედით და მე ჩამოვედი და შემდეგ მე სწავლის გაგრძელება მინდოდა და მე და ჩემი მეგობრებმა რა თქმა უნდა გავაგრძელეთ აი გეოლოგიურზე შევიტანე განცხადება და ახლა მე ხო კარგი მოსწავლე ვიყავ მაგრამ რამოდენმე ოთხიანი მქონდა და ამიტომ პირდაპირ უგამოცდოთ არ დამსვეს რაიჯის ხაჭაპურიძე მაგალითად პირდაპირ დასვეს ხოთოსანი იყო და
Хода мохта исе ром მე ძალიან ცოტა დრომ ჩებოდა მოსამზადებლად. 42 წლის შემდეგ მე ხელიან მომეკიდა ეს ვის ეცალა მაგის ვის და სულ რაღაც ერთი თვეც ამჩებოდა და დრო არ დამჩა რომ გემახსენებია ყველაფერი და ნუ ჩავიჭერი. ხო. გული დამწვა, მაგრამ რას ვიზამდი და მე მეგობრებმა მითხრეს რომ შოთაო შენო სპორტი გიყვარდაო და მოდი ფიზკულტურის ინსტიტუტში შევიტანოთ განცხადება. გამეცინა მე, გამეღიმადა. რაზე გეღიმებაო და კი მაგრამ არსებობს ასეთ ინსტიტუტი თქვა, არ ვიცოდი თუ არსებობდა. ახლა სპორტი კი მიყვარდა, მაგრამ მისი პროფესიით გახდა მე თავში არ მომსვლია. ჯერ რა თქმა უნდა არასერიოზულად მივიღე შემოთავაზება, მაგრამ შემდეგ იმ ღამეს ჩაუფიქრე ახლა 6 წელწადი გამიცდა ომში ვიყავ. ახლა მე7 წელი მიცდება. რო ჩამოვიდე მომავალ წელს კიდე 59 წელს არა ვარ გარანტირებული რომ მოუხდე, იმიტომ რომ ბოდიში ეს დარღვევი მაშინაც იყო იმონდა და ჩემი ოჯახი არ იყო ისე მდიდარი ხარები იყო და გადავწყვიტე შევსულყავ. წელი რო არ დამეკარგა. ჩავერიცხე აქ ინსტიტუტში. სხვათა შორის საინტერესოა ის ამბავი, რომ სამხედრო ფორმამ როიწვიან ძალიან ხელი შემიშალა. მითხრეს რომ შემიშალა, მე მგონა პირიქით წაგეხმარებ. არა, მითხრეს რომ სამხედრო ფორმით სხვა ჩასაცველი მაინც არ მქონდა. ხო და ჩემ ოჯახის მას და ომის დროინდელი იყო და ხო იცის ყველა ღარიბად ცხოვრობდა და მითუმეტეს რომ ის ომში მონაწილეებს შეღავათი აქვსო ჩარიცხვაზეო და ახლა სხვათაშორის გპში და სამან შემიშალა ხელი, იმიტომ იქ მეკითხეს რომელ ფრონტზე იყავი, სად იბრძოდი. აი აქაც სამ ფიზკულტურის ინსტიტუტში ფიზიკაში მკითხა ლექტორმა რომ გამომცდელმა რომელ ფრონტზე იყავი, სად იბრძოდი, როგორ იბრძოდი და თანაც ახლა როცა შეფასებაზე მიდგა საქმე მეუნება, ახლა ფიზიკო შენთვის სულ ერთია, 5 დაგიწერს თუ 3 დაგიწერს სულ ერთია, შენთვის არა აქვს ამას მნიშვნელობა, მაინც ჩაგრეცხვენ და დამიწერა 3-იანი. ახლა მე ტრაგედიათ არ გამიმიღია ეს ამბავი, იმიტომ რომ იმდენად ნაწყენ ვიყავი რომ გპში ჩავეჭერ, სადაც მინდოდა. ნუ ვორიანიც რომ დაეჭერა, დაეწერა, რა თქმა უნდა. აცინამ არაფერს არ ეტყოდი, პროტესტს არ განაცხადებდი. ნუ ჩავირიცხე, მაგრამ ამ სამიანმა მე შემდეგ დამაკარგინა სტიპენდიას არ ღებულობ პირველ სიმესში. და სწავლის ფულიც გადამახდევინეს. გატუშოთა, ეს ძალიან გრძელი ისტორია, სიამოვნებით მოგისმენთ, მაგრამ გადაცემაში ხო ცოტა ცოტა. კი, მე ესე დავსვა მაშინ ამ კითხვას. აი ომის ყველაფრის მიუხედავად, ცხოვრებამ გაამართლა. მაყოფილი ხარ თქვენ ცხოვრების? მაყოფილი ვარ ნამდვილად. ან გააჩნია რა პერიოდში ძალიანობაში დღეს ხა აი რომ გადახედავ. ომი დამთავრდა და წავიდა ნორმალური ცხოვრება. ვისწავლებ, სწავლობდი. სწავლობდი, კარგად სწავლობდი. თანაც მესამე კურსზე უკვე სტანინის სტიპენდია როცა დამინიშნეს. ბინას დავიქირავე და დახმარებაც ამჭირდებოდა, მატერიალური მდგომარეობა გაუმჯობესდა და კარგად სწავლობდი. დაამთავრე ასპირანტურა, შემდეგ დავიცავი დისერტაცია მოსკოვში. ხო და წავიდა ჩვენ მე ვიყავი კათედრის დოცენტი, ბოლოს ახლა პროფესორიც 2000 წლიდან. ასე რომ ნორმალურად მიდიოდა ცხოვრება. აი დღეს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ამ შენი განათლებას, თქვენი კარგად მოგეხსენებათ, ჩაგვრეცხეს ყველა და ქვარ. არა, მომოდი ესე ნუიწყვი ბატონო შოთო. აბა ასე გამოვიდა არავითარი. ეს რაღაც დროებითი ვარიანტია, მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ადამიანი, ვინც ახლა აქ სტუდიაში ზის და იქ
ვიყურებს ახლა. ის თქვენ გისმენთ, პირიქით მე შემიძლია პირადად ჩემგან მადლობა გითხრათ იმისთვის, რაც თქვენ ომში გააკეთეთ. მადლობა გითხრათ თქვენს და ყველა თქვენი თაობის ადამიანს, ჩვენი უმეტესობის ბაბუები, ბებიები და ახლობით იგივე ბიოგრაფიის ხალხია, როგორც თქვენ და ახლა ჩარიცხვაზე ლაპარაკი ძალიან ცუდია. დიდი მადლობა ბატონ შოთაბუაძე იყო ჩვენი სტუმარი. ბატონ შოთა, მე თქვენ ადგილას მემუარებს დავწერდი, აუცილებლად მოვიცილდი ამისთვის. წარსულიდან კი ჩვენ აწყოში გადმოვინაცვლოთ რეგიონული საინფორმაციო ცენტრები საქართველოს პრეზიდენტს საგანგებო განცხადებით მიმართავენ ზუსტად 2 წუთში რეკლამის შემდეგ. რამდენიმე დღის წინ მატრიცაში რეგიონულ ჟურნალისტებზე თავდასხმის გახშირებულ ფაქტებზე ვსაუბრობდით. დღეს იმავე თემას დაუბრუნდებით. როგორც იურისტები ამბობენ, ახალი გარემოებების აღმოჩენის გამო 6 მაისს პრეზიდენტის დაცვამ შეტევა შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრზე მიიტანა. მატრიცაში ამ ცენტრის დირექტორი სავა ციციკაშვილი. სავა, საგამომშვიდობის, მადლობა მოსვლისთვის. თქვენი განცხადება მიდევს აქ, ერთ-ერთი ხელმოწერი ხართ თქვენ ამ განცხადებისას, პირდაპირ წერია ბატონ პრეზიდენტო, ბოლო პერიოდში საქართველოს რეგიონებში თქვენი ვიზიტების დროს, თქვენი პრეზიდენტისა და უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლები უხეშად არღვევენ ჩვენს უფლებებს. მართლაც დაემთხვა თუ ეს ტენდენცია, სადაც ჩადის პრეზიდენტი, იქ ჟურნალისტებს, მოდი ეს სიტუაცია აწიოკებენ. ვიდრე ამ ბოლო ფაქტების შესახებ ვისაუბრებ, პირველში მოგესალმებით მადლობა მოწვევისთვის. ბოლო ერთ-ერთ საავადმყოფოს გახსნის დროს ნათია ბანძელაძემ პრესამსახურმა პირდაპირ გითხრა, რომ ეხლა ხომ შემოგიშვით თქვენ ამ პერიმეტრში, ეგულისმა პერიმეტრზე. ეხლა ხომ შემოგიშვით და ნუ ეხლა არ დაიწყოთ გადაღებები. ეს ჯერეთ ჩვენთვის გაურკვეველი იყო, რომ შემოგვიშვა, რა პირობით შემოგვიშვა, ამაზე პირობა არ დაგვიდია ერთმანეთთან, მაგრამ არ გადავიღოთ რაღაცეები, ეს უკვე მართი მის მხრიდან უკვე საკმაოდ სერიოზულად ზედმეტად. მე ძალიან მიყვირს, იმიტომ რომ არ დავმალა, მე და ნათია გარკვეული პერიოდის განმავლობაში ერთად მუშაობდით, მეგობრებიც ვართ, ხარ აქ ვაკიდან ხშირი ურთიერთობა, მაგრამ მეც წავიკითხეს ეს მაოცებს, ესეთი მიდგომა. მართლა ესე იყო, უნდა ჩაგიკითხოთ. ბოდიშ ვიხდი, შეურაცხყოფას არ გაყინე, ყველას არ გაბრალებთ, მაგრამ ნამდვილად ნათიამ თქვა ეს. კი, ეს ნამდვილად ნათიამ თქვა. სხვათა შორის, როგორც სანამ მივედით იმ შემოსაზღვრე პერიმეტრამდე, დაცვას ვეუბნებოდი, რომ ნათია ბანძელაძემ იცის, რომ მე უნდა აქ ამ პერიმეტრზე შევიდე. სანამ ნათია ბანძელაძე რა თქმა უნდა მოვიდა და მისი ნებართვით შევედით იმ პერიმეტრზე და გვახლდა კიდევ მეორე ჟურნალისტი, რომელსაც ასევე გვინდოდა ჩვენ ერთი ფოტოს ვიღებ და მეორეს ვიდეოს ვაპირებ გადაღებას და მეორე ჟურნალისტი აღარ იყო საჭირო იქ შესვლის და სანამ დიდი ასე ვთქვათ გარჩევით რომ არ აქვს მაგის უფლება, ძალაუნებლად იძულებული გახდა მეორე ჟურნალისტის დაშვებულიყო. ეს ერთი პატარა. სამა გაიწევს იმას, რომ არ გიშვებენ თქვათ ესეთი ტიპის ღონისძიებებზე, როგორიც არის საავადმყოფო. ახლა ზუსტად მაგ ამბავზე გავაკეთეთ. რა ისიღებთ ამისთანას, რასაც თქვათ სხვა ვერ ხედავს. აი საავადმყოფოს გახსნა, ყველას გინახავს ტელევიზორში დგას პრეზიდენტი, დგას, არ ვიცი რა ქვია, წმუნებული გუბერნატორი, დგას გამგებელი, დგას საავადმყოფოს გაღიმებული პერსონალი, ვიღაცები საწულში წვანონ და ბედნიერი სახით ყველა ლაპარაკობს რა კარგია რომ აშენდა საწულ. თქვენ რას ხედავთ იქ ესეთ? ჩვენ იმას ხედავთ, რომ ჩვეულებრივი მოქალაქეებით განანგარეთ და საჯარო მოხელეები თავიანთი თანამშრომლები და სპეციალისტები არიან შიგნით. ჩვენ ხედავთ, რომ თქვათ, რომ ის ხალხი, ვინც იქ ტაშს უკრავს, ეს მოქალაქეები არ არის. რა თქმა უნდა, მე სხვათა შორის ჩვენმა საინფორმაციო ცენტრებმა სწორედ ეს კამპანია დავიწყეთ, რომ ზუსტად დავაფიქსირდეთ, ვინ ხდება პრეზიდენტს. აი იმ პერიმეტრის შიგნით, რომლებიც სადაც შედიან და ვინც ტაშს უკრავს. უკაცრად გასაგები რო იყოს, იმ პერიმეტრის შიგნით ეს არის რაღაცა ზონა პრეზიდენტის გარშემო, მეტრებით ითვლება თუ ღობის შიგნით ხდება. დაახლოებით მე როგორც ახლა ვაკვირდები, დაახლოებით 150-200 მეტრი რადიუსში ხდება ეს დახვედრაც და რაც
რაღაცას ხედავთ ტელევიზორში. Периметრი, ხო? Ну, ეს მათი ტერმინია და მეც ახლა მივეჩვი ამ ტერმინების გამოყენებას. აი ამ პერიმეტრთან დგანან დაუშვათ მოხუცი ადამიანები, ის ადამიანები, რომლებსაც წამის ფული არ აქვთ. დგანან ბავშვიანი ადამიანები, ქალები, რომლებსაც ნახვა უნდათ და პოლიცია არ ქონდათ, მაგალითად ერთი ქალბატონი გადავიღეთ, რომელიც ეჩუბებოდა გამგეობის თანამშრომლებს, რომ დაველაპარაკო პრეზიდენტს, ნახო, გაიგოს რა ხდება გორში. და იმის შიგნით დგანან მოადგილეები, სპეციალისტები, პრესამსახურები, დგანან საბავშვო ბაღის მასწავლებლები, დგანან პედაგოგები და ეს ხალხი არის, რომელსაც მე უნდა გადავიღო ისინი, მაინტერესებს და დავდო მე ამათი ფოტორეპორტაჟი, რომ ეს არის აქ და იქ ჩვეულებრივი მოქალაქე, რომელიც გარეთ დგას, ვერ შედის. იმიტომ რომ არ არის სიაში. აი ამას ვიღებთ ჩვენ. აი ამას ვიღებთ, რომ ვინ ხდება პრეზიდენტს. ეს არ უნდა ზუსტად ნათია ბანძელაძე და სხვათა შორის ისევ მათ საუბარს გავიხსენებ, ირმან ადირაშვილს გადაულაპარაკა ჩემს, ირმან მკითხა ჩემზე ეს ვინ არისო და ნათია მოთხრა, რომ ეს კახეთში რო არისო გელა მთიულიშვილი, ის დაახლოებით ინდაგვარია ქართლში. ხო, ну ქართლელი გელა მთიულიშვილი. ხო, დაახლოებით ეგეთი საუბარი იყო. და ზუსტად ჩვენი ვიდეოები და ჩვენი ფოტოებია, სადაც სწორედ ეს ხალხი ხვდება. ერთ ვიდეო, რომელიც თქვენ გავრცელეთ, მინდა რომ ჩვენც მივსვით ეთერში, ეს არის უკვე 6 მაისს გადაღებული ვიდეო. როგორ შემოიჭრა თქვენს ოფისში პრეზიდენტის უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენელი. ნამდვილად პრეზიდენტის უსაფრთხოების სამსახურიდან იყო ის საბუთი არ ჩანს კადრში და თუ პოლიცია საბუთი არ ჩანს, მაგრამ აივნიდან დამიძახა, რომ მე ვარ პრეზიდენტის პრესამსახურში დაცვის თანამშრომელი. რა მნიშვნელობა აქვს? აბა როვიდეთ რას? არა, მაგრამ რა? რა უფლება გაქვს თუ შემოხედეთ რაც? მე გამიგეთ, არა, მე შემოვიშვი თანამშრომელი საპოტიგენ. მაშინ მივძანეთ, თუ უფლება რო არ აქვს. ამიხსენ რა უფლებით არ მაგრამ შე რა უფლებით მაგრამ რა უფლებით შემოხვედი ჩემს ოფისში საბუთი განახე და რა უფლებით გამიდე და შემოვედი გაგიღეთ იმიტომ რომ დააკავებ და როიღებ შენ რა უფლებით შემოხვედი შე რა უფლებით იღებ ამას მე ჩემი ბინაა ეს მე რა რო შენი ბინაა რატო შემოხვედით მე კაცო რას ვაშავეთ რამე? რას არ შეიძლება გადაღება, ხომ გითხარი? რატო არ უნდა გადავიღო? არ შეიძლება, ნებართვა. იმათ აქვს ნებართვა, გააკნებართვა. ვისგან ნააგრო ნებართვა? პოლიციის პრესამსახური. ჩემი ოფისია. რა მნიშვნელობა აქვს? ჩემი ოფისია. გადი პოლიციის პრესამსახური. თუ შეიძლება რა, ეს. მე ნებართვა არ მოგცემს, რა მის ეს იქნება? რა არის დავაშავე? არ გადავიღო რა. ერთი წუთი ეხა რატო გინდა ეს დაძა? ზანება მოკ. ვისი გაცო? სამსახურში. აი აღლუმთან დაკავშირებით რა პრობლემა უნდა შეიქმნას? კარგი, გავიგერო, თქვა პერიმეტრი, მაგრამ აღლუმი ხო პერიმეტრი არ არის, მთელი გორის ცენტრში უამრავი პოლიციელი ეს წყობრი ნაბიჯი დადის ვაშას იძახის, იღიმება, ყველა ბედნიერი და კმაყოფილია, ხო? რა იყო მიზეზი, რატო გითხეს უარი, რომ არ გადაიყო? რაღაც მიზეზი. ჩვენ ასევე მანდ ჩვენ მეორე ვიდეოც დავუდეთ, სადაც ერთ-ერთი პოლიციელი გონებას კარგავს. კი, ნახე ის ვიდეო, მაგრამ სიმართლე გითხრათ, არაფერი შთამბეჭდავი. ხდება ხოლმე, რომ აღლუმებზე ადამიანი გონებას კარგავს. დაიღალა უბრალოდ და ხა ეს არაფერზე არ მიანიშნეს. კი, რა თქმა უნდა, ხდება ხოლმე. ხდება ისიც, რომ მოქალაქეები, ასე ვთქვათ, იქაც ზუსტად ის მოქალაქეები ხდებიან, რომლებიც ხდებიან საავადმყოფოს გახსნის დროს. მაგრამ აქ სხვა რამეშია. Ну, ის ვიდეოები, რომელსაც ჩვენ ვავრცელებთ და ჩვენი ცენტრები ავრცელებს სხვადასხვა საიტებზე, ასე ვთქვათ, სხვა მხრიდან სხვანაირად აჩენს იმ ვითარებას, რაც ხდება ხოლმე, როცა პრეზიდენტი ჩვენ. აი, აღლუმზე მომეკავი, სხვანაირად როგორ უნდა გამოვიდეს? სხვანაირად ის უნდა გამოვიდეს, სიდიადე არჩანს იმ აღლუმის. ეხლა გაგვიმართლა და ჩვენი რედაქცია ისეთ ადგილზე მდებარეობს, სადაც კარგად ჩვენს და პირდაპირ უყურებთ. ეხლა როდესაც ჩვენ როდესაც დაფიქსირდება, რომ პოლიციის თანამშრომლები უკანარიგებში წყობს ურევენ, ჩვენ გვაქვს ერთი ვიდეო იქ პატრულის მანქანასთან ჯარი აირევა და წყობრი ირღვევა, რომელიც არ მოხდა იმ მაუწყ ცენტრალურ ტელევიზიებში. ანუ ესეთი ტიპის ინფორმაციების დაფიქსირება არ უნდათ მათ, იმ სიდიადეს არ გამოაჩენს, ბუნებრივია, რომელიც სხვაგან ხვდება და
ფართო რაკურსი ხდება. არ ჩანდა ასევე ფართოდ გაშუქებულ ტელევიზიებში ის, რომ წინა რიგებიდან მანდილოსნები გაიყვანეს ზოგს. მე როგორც მივხვდი, ცხვირთან ასხურებდნენ რაღაც წამლებს, რომ გამოფხიზდებული ყვნენ თუ რა იყვნენ, არ ვიცოდი. ნუ ცხელოდა და ეტყობა ბევრს აუ. ბუნებრივია, ჩვენ ვიღებთ იმ კადებს, რაც ხდებოდა ქალაქში, მიმოფანტულები იყვნენ ეს პოლიციელები სხვადასხვა სკვერებში, ეძინათ ზოგს. შუაღამიდან რო დააყენებ ქალაქის ქუჩებში ამდენ ხალხს და ელემენტარულად კვებას ვერ უზრუნველყოფ მისი რიგები იდგა საცხობებთან სხვადასხვა ღვეძლების და აი ქმნიან თვით სხვანაირ სურათს ხედავთ და არა იმ სურათს, რომელიც დაუშვათ შეიძლება ტელევიზიებში ყავს გვაჩვენებენ. აი ამ ასეთ რაღაცებს ვიღებთ. მე ეხაც ვერ ხვდები რატო არ შეიძლება და გადაღება იმ აი არ ვიცი რატო არ მიწოდეთ. არა, მე ვერ ხვდები, უბრალოდ თქვენი აზრი მაინტერესებს. აი დილით ხო, დილით ოფისი დაათვალიერეს უსაფრთხოების მიზნით, შესვლისას და გამოსვლისას გავჩხრიკეს ჩანთებს და სხვადასხვა ვინც შედიოდა გამო, ყველას აბსოლუტურად ათვალიერებდნენ, მაგრამ მოულოდნელად შემოვიდნენ, ისე რომ არც უთქვიათ არ აუხსნიათ. პირდაპირ არ შეიძლება გადაღება, პოლიციის პრესამსახურს ნებართვა გჭირდებათ. Ну, кэждо сакутребидан да кэждо редакციდან არ შეიძლება, ხო, პრეზიდენტის დაცვის გადასაწყვეტი არ არის, გარდა იმისა შეიძლება ჩვენ მივეცით ნებართვა და დაათვალიერეს ბინა, არ წინამდებობა არ გაგვწევია, არ თავის თავად. Саба, მინდა კითხოთ ახლა ამ განცხადებაზე. აი დაწერეთ განცხადება და რა. ვისი იმედი გაქვთ, რომ პრეზიდენტი წაიკითხავს ამ განცხადებას? Да, хвалиდან გიქნება აკრედიტაცია ყველა აღლუმზე, ყველა სამთავროს გახსნაზე. აი მე გეტყვით ამაზე, ჩვენც გქონდა საუბარი და სხვათა შორის ერთ კიდე ვიღაც ერთ ჩვენი ყურადღება მიიქცია. კი, კი. იცით რა შეასახა. როდესაც მე ერთ-ერთ შეხვედრას დავესწარი, სადაც ხელისუფლების წარმომადგენლები თავიანთ არგუმენტებს ეუბნებიან საერთაშორისო ორგანიზაციებს, მათ შორის არასამთავრობოებს და სხვადასხვებს, რომ რეგიონებში სადღაც ვიღაცა რაღაცას აშავებს. Да, მაგრამ ეს არ არის სისტემური. ანუ შეიძლება ვიღაცა ჩინოვნიკი იქნება თუ რაღაც პატარა რანგის თანამშრომელი, თავისი შემოქმედებითაც უდგება ამ საკითხს. და მე იქვე ერთ-ერთ შეხვედრაზე გიგაბურკერია იყო თუ არ ვცდები, არ ხდება მე ჩვენთან ინფორმაციის მოწოდება და ჩვენ არანაირად მოვახდინოთ რეაგირება. ეს ზუსტად ეს განცხადება, სიმართლე გითხრათ, მეც არ მაქვს იმედი, რომ ამ მოხდება, მაგრამ ზუსტად ის ერთ-ერთი გზა, რომელსაც შეიძლება ეს ამის თქმის ამ გზა მოუჭრათ, რომ ეს არგუმენტი აღარ ქონდეთ მათ. კიდევ ჩამოვა პრეზიდენტი ჩვენ რეგიონში, ვიცი რომ 26 მაისს გახსნის გორის ძველუბანს, სადაც ადგილობრივი ხელისუფლების კომპანიები მუშაობენ, ამაზეც არ კომუშაობთ. ვიცით რომ ტოლუთა განსახლების სამისოს გახსნის და ამიტომ კიდე რაღაცა რო არ მოხდეს, ჩვენ ამ გზას ვიტოვებთ. იმით უმეტეს ახლა საერთაშორისო ორგანიზაციებსაც გაუგზავნოთ ეს მასალები ჩვენ და გაუგზავნოთ კიდევაც ამ ფაქტებს და სახალხო დამცველს. Да, როდესაც ამ გზასაც ჩვენ მივმართავთ, ბუნებრივია, მე ირმან ადირაშვილი და ნათია ბანძელაძე იქ აღარ მეტყვის მე, რომ აი თქვენ რაღაცებს წერთ, რაღაცებს აშუქებთ, რაღაცებს კი არცეთ, აგერ პირდაპირ ფაქტებს უთითებთ ყველაფერს და იქ ამ ხა ვიდეოში აღარ იყო ბოლომდე, როცა გადის ეს დაცვის თანამშრომელი, ვიღაცას ურეკავს ზემდგომს ალბათ და ეუბნება, რომ აუ ახო ვიღაც ინტრიგანები დამხვდნენ. ხო, ნუ ჟურნალისტები ინტრიგანებს აღიქმებიან, ეს ახალი თემა არ არის, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა, საბა, მე წარმატებას გისურვებთ თქვენს ბრძოლაში, ესე ვიტყვი. მართლაც ცოტა არა, ძალიან უხერხულია, როდესაც ესეთი ამბავი ხდება და მართლა ახლა ამ ერთი კვირის განმავლობაში, ნუ უბრალოდ სრული გეოგრაფიული სიზუსტით ემთხვევა პრეზიდენტის გადაადგილებას ჟურნალისტების საჩივრები რეგიონებიდან და პრინციპში მე არა ვარ დიდი უბრალოდ თქვა ეს კვირა ზუსტად ნათელმხილველი, მაგრამ ჯერ კიდევ 4 მაისს ვივარაუდე რომ 6-ში გორში ვიღაცა დაიჩაგრებოდა, იმიტომ რომ ნუ ისე დაემთხვა ქუთაისი ფოთი ზუგდიდი რომ პრეზიდენტი ახლა გორში აღმოჩნდებოდა, სამწუხაროდ ეს თქვენ აღმოჩნდით. ჩემ ბრალი არ არისო. დიდი მადლობა საბა ციციკაშვილებო ჩვენი სტუმარი. ჩვენ კი მატრიცაში ახლა რეკლამის დრო გვაქვს, რეკლამის შემდეგ შევხვდებით უკვე ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის დირექტორს თინა მამულაშვილს, მათი ძალიან საინტერესო ინიციატივის შესახებ. წიგნის კითხვის 6 კვირეული, თუ გაგიათ ესეთი რამ, თუ არ გაგიათ, დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ 2 წუთში. შვიდი მაისიდან ბაკურ სულაკაურის გამომცემლობამ წიგნების 6 კვირეული, წიგნის თაობა დაიწყო.
ეს არის ახალი პროექტი, რომელიც 6 კვირა გაგრძელდება, როგორც სათაურიდან ჩანს და უფრო მეტი დეტალების შესახებ კი გამომცემლობის დირექტორი თინა მამულიშვილი მოგვითხრობს. თინა მამულაშვილი, ეს ასო შემიშალა ხანდახან ხდება ხოლმე. თინა, რაში მდგომარეობს პროექტი? მოკლედ, 6 და 6 კვირეულმა დამბნია, ისეთ კვირეული გამიგია რაღაც წლიური გამიგია, 6 კვირეული. რამე თარიღზე ვუმატებდი 49 დღეს ვიწვალე და ვერაფერ თარიღზე აგიხსნით ყველაფერს საღამოშედობისა და დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს პროექტი ჩვენი მარკეტინგის გაყოფილების იდეა იყო და ქვია წიგნების თაობა მართლაც. ჩვენ გვინდოდა მეტი ახალგაზრდა აგვეხალისებინა და მოგვეწოდებინა მათთვის მეტი ეკითხათ, გაეცნოთ ჩვენი წიგნები, გაეცნოთ თანამედროვე ქართველი ავტორები, შესაბამისად ჩართულიყვნენ ამ პროექტში, რომელიც კონკურსის ხასიათს ატარებს. კონკურსის მიზანი, როგორც გითხარით, ის არის, რომ გაიცნონ ახალგაზრდებმა თანამედროვე მწერლები და ჩვენი წიგნები და მათ შეფთავაზეთ შექმნათ გუნდები. ანუ გუნდური პრინციპით შეიძლება და ერთი კლასით ყოფილიყო ჯგუფში, მაგრამ დარეგისტრირებულიყვნენ ჩვენ საიტზე და ამის შემდეგ დაიწყო შეჯიბრი. შეჯიბრის არსი ის არის, რომ თითოეულმა გუნდმა უნდა ჩამოაყალიბოს ერთგვარი PR კამპანია, მარკეტინგული კამპანია, რომელიც მოიაზრებს სწორედ თანამედროვე ქართველი მწერლების, ჩვენ როგორც ისიც ძალიან ბევრ თანამედროვე მწერალს გამოვცემთ, მათი წიგნების, თუნდაც თანამედროვე ილუსტრატორების, თარგმნელების და ასე შემდეგ, წიგნების პოპულარიზაცია, ითქოს პოპულარიზაცია, ზოგჯერ საბავშვო წიგნებს ირჩევენ, გუნდებს მიეცით სრული თავისუფლება. მათ თვითონ შეუძლია დაარჩიონ თავიანთი სტრატეგია, აერჩიონ ხაზი, რა მიმართულებას გააშუქებენ, რომელ მიმართულებას გაუწევენ პოპულარიზაციას. დარეგისტრირდა ძალიან ბევრი, ძალიან გაგვიხარდა, რომ 50-მდე გუნდი მონაწილეობს, რაც საკმაოდ ბევრია, არ ველოდით სიმართლეთ. ყველა არის სტუდენტი და არიან სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტები, მათ შორის ერთი გუნდი ქუთაისიდანაც კი ყავს. როგორ უნდა შევაფასოთ მათი მუშაობა? არის სპეციალური ჟიური, რომლებიც ჟიურის წევრები თვალს ადევნებენ სტუდენტების აქტივობას და ისინი ვალდებულები არიან თავიანთი აქტივობა გამოყოლონ თავიანთ შექმნილ ბლოგებზე. და შესაბამისად ჟიურის წევრს ახლა ცხადია, როდესაც თქვათ ისინი დაგეგმავენ რაღაც აქტივობას, ყველა ღონისძიებაზე ვერ მივა დაკავებული ადამიანი, შესაბამისად ვიფიქრეთ, რომ ბლოგების საშუალებით გაზომვადია მათი, ასე ვთქვათ, აქტივობების შედეგი და შესაბამისად გამოვლინდება 6 კვირის მერე გამარჯვებული გუნდი. ძალიან საინტერესო ესეთი მიქსია, თუ შეიძლება ითქვას, ახლა რაღაც ესეთი მუდმივ რეჟიმში გადავიდა დისკუსია წიგნი თუ ინტერნეტი და ეს თქვენ რაღაც ესეთი წიგნთან მისვლისაც ინტერნეტია არჩია. ფაქტიურად ესე გამოვიდა, დიახ. ანუ ფაქტიურად ეს არის ახალგაზრდები, რომლებიც ძალიან აქტიურად იყენებენ თანამედროვე ტექნოლოგიებს, არიან ძალიან აქტიურები სოციალურ ქსელებში. ძალიან ბევრმა გთხოვა, ჩვენ უბრალოდ მოვამზადეთ მათთვის სპეციალური ტრენინგი. ვისაც არ ქონდა ეს გამოცდილება, სპეციალურად ჩავდარეთ ტრენინგი, როგორ უნდა შექმნან ბლოგი და არეგისტრირონ ბლოგი და როგორ წარმართონ და ასე. დიახ, ფაქტიურად ამ დახმარება გაუწიოთ, მაგრამ სასიამოვნოდ გაუცებულები დავჭით, რომ უმრავლესობა საკმაოდ კარგად ფლობდა ამ ტექნიკას და კარგად იყო გათვითცნობიერებული. რაც მთავარია, ჩვენ გავაკეთეთ ასევე ერთგვარი პრეზენტაცია, სადაც დავპატიჟეთ თანამედროვე ქართველი მწერლები და გავაცანით ისინი ამ ახალგაზრდებს. დათო ტურაშვილი აღთვანებული დარჩა ამ იდეით და ძალიან მოეწონა მაგალითად დათოსაც და სხვა მწერლებსაც. ბესო ხვედელიძე, დათო ტურაშვილი, ზურალეჟავა, ყველანი იყვნენ იქ ადგილზე და გაეცნენ ზუსტად ამ ახალგაზრდებს, რომლებიც ასევე ძალიან კმაყოფილები დარჩნენ იმით, რომ მიეცათ საშუალება გაცნობოდნენ წერლებს და შეთანხმებოდნენ შემდეგ უკვე ან შეხვედრაზე, ან ალბათ ზოგიერთი აირჩევს ეს სტრატეგიას, რომ გამართოს რომელიღაცა თანამედროვე მწერლის წიგნების პრეზენტაცია თავიანთ უმაღლეს სასწავლებელში. ეს ყველაფერი. თინა, ერთი უფრო თეორიული კითხვა მაქვს. კითხველი საზოგადოება ვართ ქართველები საბოლოო ჟამში, თუ არა იცით, აი თქვენ პროფესიონალი ხართ, ხო, ამდენ წიგს გამოსცემთ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამომცემლობაა თქვენი, თუ ყველაზე დიდი არა საქართველოში? ერთ-ერთი დიდი, ხო, შესაბამისად, თქვათ,
წმინდა ბუღალტერი ამას კი შეიძლება გაჩვენოთ, რამდენად კითხველები ვართ ქართველები. ამაზე რაღაც მუდმივად მიდის საუბარი. აი, სუმესთვის, აი ჩვენ დროს, თქვა უფროსი თაობა ამბობს, აი ჩვენ დროს, აი წიგნების თაობა. მოდით შევხედოთ რას. რამდენად ესეთი ყველა შედარებითია, ხო? რა თქმა უნდა, არის ქვეყნები, რომელთა შედარებითაც ვართ ძალიან კითხველები, მაგრამ არის ქვეყნები, რომელთა შედარებით ვართ უწიგნურები, მოდი ესე ვთქვათ. ანუ თუ შევადარეთ ერთი მაგალითი ქვეყნებიდან, რომელთა შედარებითაც ციგნიერები ვართ და ერთი რომელთა შედარებითაც უწიგნური ვართ. აი მოდი ესე ვთქვათ, თქვათ შუაზიის ქვეყნები რა ვიყოთ, თუნდაც ან მე მაგალითად ვიყავი რამდენიმე წელს წინ ტაჯიკეთში და იმან გამოვიცა რომ სახში სადაც ცხოვრობდი ერთი ციგნი არისო, წამლად არისო, ციგნების თარო არისო სახში. რაც საქართველოში პრაქტიკულად წარმოუდგენელია. არ არსებობს ოჯახი, სადაც ნუ მიყრუებულ სოფელშიც კი არაჩვეულებრივ ბიბლიოთეკა მინახავს. ყოფილიყო თქვა. მაგრამ ეს უფრო გამონაკლისია დღეს სამწუხაროდ ვიდრე. ვერ ვიტყოდი ხა, ნამდვილად არ მქონია ეგეთი შემთხვევა, რომ შევსულიყავი სახში და რაღაცა მაკლია საქართველოში, ხო? ხა სხვა სხვა რაიონში, მართლა მიყრუებულ ციგნი მაინც. ხა რამდენად კითხულობს იმის ფლობელი, არ ვიცი, მაგრამ რეალურად სტატუსის მაჩვენებელი უფრო იყო, თქვა ბიბლიოთეკა რაღაც ეტაპზე. შეიძლება, მაგრამ მეორეც არის, თუ ციგნი არ გაქვს, საერთოდ ვერ წაიკითხავ, ხო? და თუ გაქვს, ვიღაც შეიძლება შვილს გაუჩნდეს სურვილი და ასე შემდეგ. ძალოვნებურად მაინც შეიძლება გადაშალო. კი, აი მე მაგან მაშინ მართლა დისკომფორტები გქენია, რომ სახში ერთი ციგნი ვერ ვნახე და ციგნის თარო არ არსებობს და თუნდაც ყვავილი როიდოს იმ თაროზე, ესეთიც კი არისო. არის ქვეყნები, რომელთა შედარებით ძალიან ცუდი მდგომარეობაა. უფრო მაგალითად ჩრდილოეთი ევროპა, სკანდინავია, სადაც ნუ აი წარმოუდგენლად ბევრს კითხულობენ. ისლანდია პატარა ქვეყანაა. სხვათა შორის შაშანი იყოს სტუმარი ქვეყანა ფრანკფურტის ციგნის ბაზრობაზე და არაჩვეულებრივი პრეზენტაცია ქონდა. ძალიან კარგი ლიტერატურა აქვს, მე მაგ ვთქვათ, სიგნოსონი, მე მახსოვს ძალიან კარგი მწერალია. ლიტერატურა ძალიან კარგი აქვს, მაგრამ თავი ყოველ კითხულობს და ყველაზე საოცარი ის იყო, რომ ნუ იქ ციუა და სახლიდან არ გამოდი. ბევრი დრო აქვს. შეიძლება. თუმცა ყველაზე საოცარი ის იყო, რომ სულ 7 გამომცემლობა არსებობს პატარა ქვეყანაში და ისეთი სახით წარმოაჩინეს თავიანთი ქვეყანა, თავიანთი ლიტერატურა, რომ ყველა იყო გაოცებული. მთელი ფრანკფურტი ამაზე ლაპარაკობდა. ასე რომ, რა თქმა უნდა, ყველაფერი შედარებითი არის ქვეყნები, რომელთა შედარებითაც ნამდვილად უკეთესი მდგომარეობა აქვს. რაც მთავარია, ყველაზე კარგი ის არის, რომ წლიდან წლამდე ეს იზრდება. ანუ ჩვენ ხედავთ, რომ იზრდება კითხულების რიცხვი, ხედავთ, რომ კითხული გაახალგაზრდა, ანუ თუნდაც იგივე ამ ახალგაზრდების ჩართულობა 50 გუნდში წარმოდგენთ მინიმუმ 2-3 კაცია. შესაბამისად, ახალგაზრდები უფრო მეტად ინტერესდებიან. და ეს ძალიან დიდ იმედს გვაძლევს და ჩვენ დიდი შეგვიძლია. კი, ეს რამაწუხებს, როდესაც წიგნებზე მივახოვმე საქმე. ყველაზე მეტად რას მომაწუხებს, ეს არის, ვთქვათ, ის რომ საქართველო, ну, გამომდინარე იქიდან, რომ პატარა ქვეყანაა, თავის თავად ცხადია და საერთოდ რესურსები ზოგადად შეზღუდული რამეა, მაგრამ რაც უფრო პატარა ქვეყანაა, მით უფრო ნაკლებია ხო რესურსები თავის თავად ცხადია. აი, სოფლიო ლიტერატურის ძეგლების დიდი რაოდენობა არ არის ჩვენთან ჯერჯერობით ნათარგმნი. ან არის ნათარგმნი, მაგრამ ნუ მოდი ეს რბილად ვიტყვი, რომ არ აკმაყოფილებს მათი ხარისხი რაღაც ელემენტარულ მოთხოვნებს. აი ისეთი თქვათ დონკიხოტს ვიტყვი მაგალითად რა. მე მაგალითად ძალიან ბევრი წელი ნუ ბავშვობაში შესაძლებლად ვიწვალე. ყოველ ზაფხულს ვცდილობდი რომ წამეკითხა და ვერაფრით ვერ გავცდი, ნუ პირობითად 21 გვერდს. და ხო, მე აღმოჩნდა რომ არა, უბრალოდ ქართულად კითხულობდი. მე აღმოჩნდა რომ იმავე თაროზე დევს იგივე წიგნი რუსულად. და რუსულად ერთ ღამეში წავიკითხე, ნუ წარმოუდგენელია ხო რა დონკიხოტი, მაგრამ ვერ მოვწყდი, უცებ მივხვდი რომ ეს არის ის წიგნი რომელიც მე მიყვარს. აი როგორ რა თუ გვექნება საშუალება როდესმე რომ აი ეს ჩამურჩენა ავანაზღაუროთ ისე ვქოთ იყო ხომ ცდელობა მსოფლიო ლიტერატურის ძეგლები მთელი გამოცემა იყო რაღაცა მიდიოდა მე რე შეწყდა ეხლა თითქოს ისევ აღდგა ხო ყველასა ახალ სახში სტომება ხო ეს თეთრი სუპერყდებით სხვათაშორის დონკიხოტზე იგივე უცნაურია მეც დაახლოებით ალბათ ერთხელ სახში წავიკითხეთ 10-11 წელს ვიყავი ქართულად წავიკითხე სხვათაშორის და მე ნამდვილად ვერ მომწყდი. ალბათ ეს უფრო შეჩვევის და გემონების ამბავია, მაგრამ მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი წიგნი არ არის თარგმნილი. სოფლიო ლიტერატურის შედევრები იქნება თუ თანამედროვე წიგნები, რომლებმაც დღეს სოფლიოში ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია. ხო, ვერ თანამედროვესაც ხო აღარ ვეწევით, გვიჭირს. ძალიან რთულია. ძალიან ბევრი წიგნი გამოდის. ძალიან რთულია. ძალიან ბევრი წიგნი გამოდის. უმრავლესობა რაც გამოდის, ხა ვერ ვიტყვი რა არის შედევრი და ბესტსელერი, მაგრამ ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ძალიან მრავალფეროვანია. ლიტერატურული პროცესის გასაგებად. ცხადია, ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება რა ყველაფერი ვთარგმნოთ. ბუნებრივია ამას, ვერც ამხელა პატრა ქვეყანას ძალიან
უჭერდება. ეს მით უმეტეს როცა არის პრობლემა თარგმნელების და კარგი თარგმნელები ძალიან ბევრი არ ყავს, სამწუხაროდ ძალიან ცოტა ყავს. თუმცა მე ვიტყოდი ერთ რამეს, რომ ჩვენმა გამომცემლობამ დაიწყო ახლა სერია, რომელსაც ქვია მსოფლიო ლიტერატურა და იწყებს უძველესი დროიდან და 300 ტომისგან შედგება. ძალიან დიდი სერიის გამოცემას ვაპირებთ. იქნება ხელმოწერის სისტემით თუ იცით ამაზე ჯერ შევლობთ. ალბათ ხელმოწერის სისტემა არ იქნება, იმიტომ რომ ამ სისტემამ პრინციპში დიდად არ გაამართლა თანამედროვე დროში. როდესაც პრინციპში ძალიან რთული ადმინისტრირება ჭირდება ამას და თანაც ახლა მკითხველიც დიდხანს ვერ დაელოდება შემდეგ წელს. ამიტომ ჩვენ ცადეთ ადრე ეს გაგუკეთებით, მაგრამ მივხვდით რომ დიდად არ ამართებს. თუმცა რა თქმა უნდა, რომ სახელმწერო არსებობს გარანტირებულია ტირაჟი და ასე შემდეგ. მაგრამ არ ვიცი ჯერჯერობით ამაზე გადაწყვეტილება არ მიგვიღია, მაგრამ შეიძლება რომელიმე ჟურნალთან ან გაზეთთან ვითანამშრომლოთ, არ ვიცი ესეც ყველას რაღაც მენაკლებად აპრობირებულია თანამედროვე. კი, ჩამოყალიბების პროცესში ვართ, ასე ვთქვა, თუმცა ლიტერატურის სია უკვე შედგენილია და მუშაობის პროცესი უკვე დაწყებულია თვითონ რედაქციაში. და სხვათა შორის, ვიცი, სადაც ვახსენე ამ სერიის შესახებ, ყველას ძალიან გაუხარდა და დიდი ინტერესით ელოდებოდა. ჩვენი კლიენტი ჩემი სახით გყავთ. დიდი მადლობა. სიამოვნებით შევიძენ 300-ს. ძალიან დიდი მადლობა. კაცად ვისარგებლებ შემთხვევით და დავაანონსებ ერთ ძალიან მნიშვნელოვან მოვალენას, რომელიც წიგნის სფეროში და ლიტერატურის სფეროში საქართველოში არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს გახლავთ თბილისის წიგნის ფესტივალი, რომელიც წელს ჩატარდება ექსპო ჯორჯიას მე-11 პავილიონში 24 და 27 მაისის ჩართვლით, ასე რომ ყველა მკითხველს ველოდებით. დიდი მადლობა, იმედი მაქვს, რომ შევხვდებით, ესე იგი მაისის ბოლოს ექსპო ჯორჯიას მე-11 პავილიონში. დინა მამულაშვილი, ჩვენი სტუმარი დღეს, დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენს. მატრიცაში კიდევ ერთი ნაწილი დარჩა და კიდევ ერთი თემა, რომელიც უკვე განვიხილეთ. ცვლილებები საქართველოს კონსტიტუციაში ორ წუთში რეკლამის შემდეგ. გუშინ პირველი მოსმენით მიღებული საკონსტიტუციო ცვლილებები დღეს უკვე შესასვლელი აღმოჩნდა. მიზეზი მარტივია, ბიზინა ივანიშვილი ვერ აკმაყოფილებს კონსტიტუციის ახალ მოთხოვნას საქართველოში ბოლო 10 წლის განმავლობაში ცხოვრების შესახებ. ქართული ოცნების ლიდერმა დღეს ოფიციალურად განაცხადა, რომ სამშობლოში მხოლოდ 2005 წელს დაბრუნდა. შესაბამისად, საკონსტიტუციო ცვლილების არსებული რედაქციით დამტკიცების შემთხვევაში ის მომავალ არჩევნებში მონაწილეობას ვერ შეძლებს. მართველი პარტია შექმნილ ვითარებაში პრობლემას ვერ ხედავს. როგორც გვინდა, ისე ვიზავთ დაახლოებით, ასე ჟღერს ნაციონალური მოძრაობის მთავარი საპარლამენტო იურისტის კომენტარი. საქართველოში ცხოვრების აწლიანი ცენზი ვერ შემეხება, განაცხადა ბიზინა ივანიშვილმა, რადგან ქვეყანაში 2004 წლიდან ცხოვრობ. 2005 წლიდან კი გადასახადებს ვიხდი. ჩვენი ინფორმაციით, ივანიშვილი საქართველოში 2001 წლიდან ცხოვრობს, მაგრამ თუკი ამასთან დაკავშირებით გარკვეული ეჭვები არსებობს და თვლიან, რომ საკითხს დაზუსტება ჭირდება, საკონსტიტუციო პროექტის მეორე მოსმენით განხილვისას კიდევ უფრო დავაზუსტებ და 2005 წელს ჩავწერთ, პასუხობს პავლე კუბლაშვილი. როგორც ჩანს, საკონსტიტუციო ცვლილებების სამართლებრივი ანალიზი თანდათან აზრს კარგავს. ამიტომ ამ თემას დღეს მატრიცაში ჩვენს კოლეგასთან, ჟურნალ „ცხელი შოკოლადისა“ და „ნეტგაზეთის“ ჟურნალისტთან, ალექსი ვინაძესთან ერთად განვიხილავთ. ჩვენ ხო სერიოზული სახით უნდა ვისწრებთ ალექსს და ვისაუბროთ კონსტიტუციაზე. მაგრამ ბოლო დროინდელი მოვლენები საქართველოს კონსტიტუციის სერიოზულად აღქმის საშუალებას არ იძლევა. შენ ესე ფიქრობ თუ შენ ფიქრობ, რომ კონსტიტუცია რაღაც ფუძემდებლური დოკუმენტია მაინც ჯერ კიდევ? ვიცით, ან მე მგონია, რომ არამარტო კონსტიტუცია და ეს ფაქტი, ზოგადად ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობა სერიოზულად განხილვას არ ექვემდებარება, ან იმდენად აბსურდული. ალბათ ამას ის იწვევს, რომ არავის საკუთარ სიტყვაზე პასუხისმგებლობა არ აქვს. სწორედ აი აქედან იბადება ეს აბსურდი, რასაც უნდა შემდეგ იმას ლაპარაკობენ პოლიტიკოსები, რა ტალღაზეც მოხვდებიან, ისეთ დაპირებებს იძლევიან, მათ ამის გამო არავინ არ გასჭით, არ მოეთხოვებათ. სწორედ აი ეს უპასუხისმგებლობის ეს გრძელი ჯაჭვი განაპირობებს იმას, რომ დღეს ახლა ვზიარ სერიოზული სახით და ვცდილობთ, რომ ამ აბსურდის ნაწილი არ გავხდეთ. ხო, მე დღეს უყურებდი, ანუ გამოდიან და კომენტარს აკეთებენ იმაზე, რომ გუშინ შეცვალეს კონსტიტუცია და დღეს ცვლილების ცვლილება უნდა შეიტანონ. იმისთვის, რომ ხვალ ცვლილების ცვლილებამ ერთ კაცს იყოს ის ბიზინა ივანიშვილი და გნებოთ იყოს პეტრე ბაგრატიონი, საშუალება მისცეს, რომ პარლამენტში, პარლამენტის არჩევნებში მონაწილეობა მიიღოს. კონსტიტუციის
საერთოდ მე არ ვარ ისეთი პათეტიკური ადამიანი, მაგრამ რაღაც კონსტიტუცია ახსოვს 95 წელს როგორ გებულობდი და თითქოს რაღაც ესეთი წინ წადგმული ნაბიჯი იყო, რომ აი ქვეყანას პირველად თავისი ისტორიის განმავლობაში ექნება კონსტიტუცია. საბოლოო ჯამში მივიღეთ ისე გვინდოდა უკეთესი და მივიღეთ როგორც ყოველთვის. ანუ ეს რაღაც იქ დაბრუნდით, რომ არაფერს აზრი არა. იცით მართლა არ ვიცი რა კომენტარი უნდა გავუკეთო ამ კონსტიტუციის ამცვლელებას. თავისუფლად შემძლეა თქვენს უკან წარწერები წავიკითხო და გამოდგეს აი პროლოგი, პოპკორნი, პროლოგი, ხადაკოკი, კონსტიტუცია, რატო შეიცვალა, როგორ შეიცვალა, რისთვის იცვლება, ანუ აზრს ვერ გამოვიტან თაკიდან. ანუ აზრი ძალიან მარტივია, მაგრამ რაციონალურად მოაზროვნე აი ადამიანი, რომელსაც უნდა ნორმალურ სახელმწიფოში ცხოვრობდეს და ყოველი მისი ნაბიჯი გამპირობებულია პასუხისგებლობით, მას ერთადერთი რაც თავში უტრიალებს ესაა, რომ სურს რომ კომფორტულად იგრძნოს თავი თავის ქვეყანაში, შეუძლებელია რომ აი ამაზე რაღაც სერიოზულად დაფიქრდეს და ილაპარაკოს. მაგრამ განსაკუთრებული როგორ უნდა ვთქვა, პროტესტიც არ მოყვება ამას, იცი თითქოს, აი ეგ უფრო დამამნეველია, არავინ ამაზე არ საუბრობს. ანუ ყველა მაინც ცდილობს რომ რაღაც სერიოზულ მაშ გადაიტანოს, ხო, სერიოზულ თემად აქციოს ეს. რეალურად ალბათ ეს წარმოიდგინე რამ ხელა მასალას იძლევა ეს სატირისთვის, იუმორისთვის, არ ვიცი, აბსურდული სპექტაკლების დასაწერად. საქართველოში ეს მიმართულება არ განვითარდა რატომ? რატო როგორ გონდა? აი ეს კონფორმისტის ასე ანუ მე მგონია რომ თვითონ ალბათ როდესაც ავტორს საქართველოს შეექნება თემის კრიზისი, ალბათ მივდივართ იქამდე რომ ეს ავტორი გამონათლებელია. იმიტომ რომ რეალურად ის თემები ისევ და ისევ უტრიალებენ აბსტრაქციებს, რაღაც უაზრო აბსტრაქციებს, რომ თუნდაც არ არის გადამუშავებული საქართველოს ომის თემა, თუნდაც რასაც თქვენი პირველი სტუმარის ბატონი აი წარმოიდგინეთ მისთვის როგორ არის ეს ნონსენსი ხამ სტუდიაში ჯდომა და რაღაც თავის ნიშნებზე ლაპარაკი და მეორე მსოფლიო ომზე როგორ გაისროლა რაღაც ჩაშხანა და ამ დროს რაღაც კონსტიტუციას უცვლიან და ანუ მისთვის ეს აი სრული ეს მოკლედ აბსურდ. მაგრამ რა შეეხება იმას, კიდევ გამოსავალს რა არის აქ ნახო, შეიძლება თქვათ ამ ყოველს აქ გამოსავალი დაწყებული მეზობიდან პრეზიდენტით დამთავრებული. Ну პრეზიდენტს უნდა კონდეს რაღაც ქვეყნის გადარჩენის გეგმა. მაგრამ ხშირად მე ბევრი მეზობი მინახავს, ვისაც უკეთესი გეგმა აქვს ალბათ ქვეყნის გადარჩენის. თუმცა ანუ ცვლიან ხოლმე ამ გეგმებს. ეს რო ფიქრობდი, ანუ რა გეგმა შეიძლება იყოს, იმიტომ რომ რაღაც ყოველს აქ გეგმა შენს გაქვს რაღაც სურვილი რა გასაგავში ჩამოაყალიბოთ თქვენ იყიდა მე მერე ჩემს ჩემი გეგმა ესეთია რომ ალბათ აი როგორც აი მოწმეთა გაცვლის პროგრამაა ეს რომ იმალებიან მოწმე მაფიას რომ იმალებიან საქართველოს ყველა მოქალაქე უნდა დაემალოს საქართველოს მიღოზე პოლიტიკოსებს ესე უნდა გაიფანტოს მთელი ქვეყანა სხვადასხვა ქვეყნებში ერთი წლის განმავლობაში ერთი წელი საკმარისია ეს პოლიტიკოსები უნდა დარჩნენ მარტო ისინი დაიბნევიან, ალბათ დაჭამენ ერთმანეთს. ქართველი ერი, რომელიც საშუალება მიეცემა, რომ ურთიერთობა ქონდეს, უფრო დიდი გამოცდილების სახელმწიფოებების გამოცდილების ევროპაში ასე მასობრივი. ხო და ანუ ესეთი პროექტი უნდა შევთავაზოთ, მგონი რაღაც არტ პროექტი. რომ რა რაიმე, ჩემი აზრით ეს გეგმა შეიძლება იმუშაოს. მე უფრო მაგ მარტივი პროექტი მაქვს და სიმართლე გითხრათ, ეს პროექტი თან უკავშირდება ამ საკონსტიტუციო ცვლილებას. დღეს თქვენს რომ რო აღარ მოხდეს ცვლილებების ცვლილება რო აღარ გახდეს საჭირო, ესე ვთქვათ, მოდი ჩავწეროთ კონსტიტუციაში, რომ ევროპის ევროკავშირის ნებისმიერ მოქალაქეს, რომელიც ბოლო 3 წლის განმავლობაში ცხოვრობს საქართველოში და გამახსენდა, რომ ასეთი ადამიანები საქართველოში არის ძალიან ბევრი. თქვათ, საფრანგეთის საელჩოში მომუშავე ფრანგები, იტალიის საელჩოში მომუშავე იტალიელები და ასე შემდეგ. ანუ ევროპელები, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ, რომლებიც აქ იმისთვის არიან, რომ საქართველოს თავრობას კონსულტაციებს უწევენ, თქვათ, ან რაღაცებს გვასწავლიან, გამოცდილებას გვიზიარებენ. ხო არ შევქმნათ საქართველოში მცხოვრებ ევროკავშირის მოქალაქეთა პარტია, ავირჩიოთ ისინი პარლამენტში, გვასწავლონ პირდაპირ შეგვიქმნან ადამიანური კანონმდებლობა, ჩვენ პოლიტიკოსი, ჩვენ კი არ წავიდეთ ამ ქვეყნიდან. პოლიტიკოსები დავასწროთ 4 წლით, უყურონ ცივილიზებული ხალხი როგორ ცხოვრობს. როგორია ცივილიზებული ქვეყნების პარლამენტი, როგორ ლაპარაკობენ პარლამენტარები, როგორ ფიქრობენ მინისტრები, როგორ იქცევა პრეზიდენტი. იქნება ეს უკეთესი პროექტი. მე პირადად მომწონს თქვენი გეგმა, მაგრამ კიდევ ერთი გეგმა შეიძლება კონსტიტუციასთან. ანუ ეს ხერხია, მხატვრობაში და თანამედროვე ლიტერატურაში იყენებენ.
ტექსტს ჭრიან, ну, ესეთი ის იყო მოკლედ კონცეფცია, რომ ხატრობას ჩამორჩა ლიტერატურა და ამიტომ მონტაჟის მეთოდი უნდა გამოვიყენოთ. Да, в этом случае тоже нам текст. Аналогично мы შეგვიძლია მოვიქცეთ ქართულ კონსტიტუციას, ანუ დავჭრათ და შემდეგ შემთხვევით ავაწყოთ. რაც გამო ეს იქნება საქართველოს კონსტიტუცია და მგონი გაცილებით ეფექტური იქნება და ლოტოტრონის ხო პრინციპია ქუჩი რო ჩაყრი და მოიგებ. Ну, ესე იგი ორი გამოსავალი მინიმუმ სამი ვერსია გვაქვს. მაგრამ ეს სერიოზულად თუ ვილაპარაკებთ, ოდნავ სერიოზულად, რა თქმა უნდა. როგორ გონია სად მივდივართ ყველაფერ ამის გადამკიდე სად შეიძლება აღმოჩნდეთ ბოლოს და ბოლოს აიცით პირადად ჩემთვის რაღაც ოპტიმიზმის იმას არ ცაბავს არ იძლევა დღევანდელი პროცესები რაც დღეს ხდება ანუ შეუძლებელია ვთქვათ თუ არათანმიმდევრული ესეთი არანორმატიზირებული პროცესების გადამკიდე ქვეყანა სადღაც გავიდეს ანუ რეალურად მივიღოთ ის სახელმწიფო, რაზეც ამდენი ხანია ვცდილობთ, რომ შედგეს. ანუ აი ამ პროცესების განმკვიდრება შეუძლებელია. აი არ ვიცი რა უნდა მოხდეს, რა უნდა გამოიწვიოს რაღაც პროგრესი, დავარქოთ, რაც ესე უყვართ, ეს სიტყვა, მაგრამ რეალურად ესეთი აზროვნების ესეთი დეგრადაცია ძალიან მიკვირს. ამ გამოიწვია. მე მგონია რომ ესეთი ქმედებები ალბათ უკაცრავად ანუ ალბათ აი ირაციონალურმა რაღაც პოლიტიკოსებმა დაწყებული ზუიად გამსახურდით და გაგრძელებული შემდეგ ზემოთკენ. Ну მე ხა არა მაქვს არაფერი ესეთი დოკუმენტური ასე ვთქვათ მომზადებული ამასთან დაკავშირებით, მაგრამ წარმოვიდგენია რა შეფასება შეიძლება მიიღოს თუნდაც აი საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებულმა მოვლენებმა ვთქვათ ცივილიზებული ევროპელების თვალში, რომლებიც ხედავენ, რომ აი სამი წლის განმავლობაში ესეთი რაღაცა ხდება, რა ის რომ ჩვენ თავი მოგვაქვს, რომ ჩვენ რაღაც დიდი კულტურის ქვეყანა ვართ, რაღაც საკანონმდებლო ქნით თანამედროვე საკანონმდებლო ბაზას და ასე შემდეგ. ლაზიკას ამბავი. ისევ და ისევ, ანუ ლაზიკაც თუნდაც ის რაღაც ჭაჭის ჭადრევანის გონი ისევ აი მითებში მიდის. ხო, აი კოფხიტეში იყო ეს ღვინის შადრევანი, რომელიც გადმოშკებთა და ალბათ ეს ერთადერთი წყარო რეალური არის მითოლოგია ჩვენი. იქნება ეგ არის ჩვენი განვითარების ზარს. იქ იქნება ჩვენ უნდა ხო არის აი რუსებს აქვთ, რომ უნდა სასობი პუიც რაღაც, რასიის კი პუიც. ჩვენს მე მომისმენი მე შესაძლო ანუ ხელო მე მომისმენია ეს ქართველებისგან, რომ ჩვენი გზა გვაქვს, ჩვენი განსაკუთრებული გზა გვაქვს და ჩვენ გვინდა რაღაცა, მაგრამ ჩვენ ვაინცა ესეთი. ხო, მაგრამ ანუ თავს ხო ვერ მოვიტყუეთ, რა განსაკუთრებული გზა, რა რითი ვართ განსაკუთრებული ქართველები. არაფრით რეალურად რომ თქვა არჩევითულება? ერთადერთი რაც ადამიანს გამოარჩევს და რაც არის დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი არის აზროვნება. რაც ანუ საქართველოში დეფიციტურია ჩემი აზრით. კარგი. დიდი ხარ ხო? დიდი მადლობა. რაღაც ესე ემთხევა, რომ ბოლო ორი დღეა ჩვენი ბოლო რესპონდენტი ძალიან პესიმისტურ შეფასებებს იძლევა, მაგრამ როგორც არის, ისე არის. ალექსეი მუტაცია იყო ჩვენი სტუმარი დღეს. მატრიცა კი ამით დასრულებული, ეს იყო მატრიცის ბოლო ელემენტი. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 10 საათზე, 9 არხზე. ნახვამდის.